კიდევ ერთხელ მოგესალმებით, ყურებთ ახალ ვებს 4-ზე, მე ქეთი მამრიგიშვილი ვარ. Biznesmen ბესარიონ ხარძიანის წამებისა და ქონების გამოძალვის ფაქტებზე სასამართლომ გიორგი უდესიანი და ალექსანდრე მუხაძე დამნაშავე ცნო. თბილისის საქალაქო სასამართლომ სრულად გაიზიარა პროკურატურის მიერ წარდგენილი მტკიცებულებები. სასამართლო პროცესებზე დადასტურდა, რომ 2008 წელს გიორგი უდესიანი და ბესარიონ ხარძიანი შეპესე კუსტბა კალასა და შეპესე კუსტბა პალასის პარტნიორები გახდნენ. 2011 წელს კი ბესარიონ ხარძიანი ნარკოტიკული საშუალების შეძენა შენახვის ბრალდებით დააკავეს, რომელიც ნომერ მერვე პენიტენციურ დაწესებულებაში მოათავსეს. ხარძიანისა და მისი ოჯახის წევრების საკუთრებაში არსებული კუსტბის წილების უკანონო დაუფლების მიზნით გიორგი უდესიანი დაუკავშირდა ნომერ მერვე დაწესებულების იმჟამინდელ დირექტორს ალექსანდრე მუხაძეს, რომელთანაც მეგობრული ურთიერთობა აკავშირებდა და დაავალა ბიზნესმენისთვის ისეთი პირობების შექმნა, რომ ბესარიონ ხარძიანი და მისი ოჯახის წევრები იძულებულები გამხდარიყვნენ დაეთმოთ მათ საკუთრებაში არსებული კუსტბის წილები. ბესარიონ ხარძიანის საკანში მოათავსეს 2 პატიმარი, რომლებიც სისტემატურად ძალადობდნენ მასზე, როგორც ფსიქოლოგიურად, ისე ფიზიკურად. საბოლოოდ ბესარიონ ხარძიანი და მისი ოჯახის წევრები იძულებულები გახდნენ გიორგი უდესიანისთვის დაეთმოთ კუსტბის წილები, ვინაიდან მოთხოვნის შეუსრულებლობის შემთხვევაში მას ციხეში გაუპატიურება და მკვლელობა ემუქრებოდა. აღნიშნული ქონების ღირებულებამ დაახლოებით 4 მილიონი ლარი შეადგინა. შაუში მომხდარი სტიქიური უბედურებიდან 3 წელი გავიდა. სტიქიამ 33 ადამიანის სიცოცხლე იმსხვერპლა. ბუბისწყლის ხეობაში ადგილი ჰქონდა სტიქიური გეოლოგიური და ჰიდრომეტეოროლოგიური მოვლენების თანხმედრას, რამაც ექსტრემალური ხასიათის ზღვარცობული ნაკადის ფორმირება გამოიწვია. მოულოდნელად ჩამოწოლილმა მიწის მასამ კურორტზე თითქმის ყველაფერი გაანადგურა. მაშველები ცხენდრებს რამდენიმე კვირის განმავლობაში ეძებდნენ. სამუშაოებში ჩართული იყო შინაგან საქმეთა სამინისტროს ყველა შესაბამისი დანაყოფი, მძიმე ტექნიკა, დრონები, მცურავი საშუალებები და კინოლოგთა ჯგუფი. სამაშველო ოპერაციაში მონაწილეობდა სასაზღვრო პოლიციის 2 ვერტმფრენიც. გეოლოგების, მათ შორის შვეიცარიელი ექსპერტების დასკვნით მომხდარის თავიდან აცილება შეუძლებელი იყო. ტრაგედიის ადგილზე დღეს მთავრობის მეთაური, დედაქალაქის მერი და ინფრასტრუქტურის მინისტრი იმყოფებოდნენ. ხელისუფლების წარმომადგენლებას სტიქიის შედეგად დაღუპულთა ხსოვნას პატივი მიაგეს. მემორიალთან გარდაცვლილთა ოჯახის წევრები, ადგილობრივები, ცენტრალური და ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებიც იყვნენ შეკრებილები, ჩატარდა დაღუპულთა სულის მოსახსენიებელი პანაშვიდი. სასულიერო პირების ინფორმაციით შოუში ტრაგედიის ადგილას მამათა მონასტერი აშენდება. დღეს უნდა გადავიხადოთ მიცვალებულთა სულის მოსახსენებელი პანაშვიდი. ეს იყო მთელი საქართველოსთვის დიდი გლოვა, დიდი მწუხარება და რა თქმა უნდა ამას ყველა ვიზიარებთ. მადლობა უფალს, რომ თვითონ ეპარქიის ძალისხმევი და მთავრობის მხარდაჭერით აქ უნდა აშენდეს მამათა მონასტერი. ემოციურია ძალიან. ყოველ წუთს განვიცდით იგივე ტკივილს, რაც მაშინ გავიარეთ. ძალიან მძიმეა ეს ყველაფერი. ძალიან მძიმეა, მაგრამ მაინც მოვედი, რომ მინდა იმაცულებს პატივი მივაგოთ, მაინც ასე მგონია, რომ რაღაცა ხდება მაინც. კაციგები. მამა დაუკარგე ამ სტიქიის დროს და ბევრი ნათესავი, ბევრი ახლობელი, ის ტკივილი, რაც ჩვენ განვიცადეთ იმ პერიოდში, არ ნელდება 3 წლის შემდეგ. ამ წუთებში პრემიერ-მინისტრი აკეთებს მედიასთან კომენტარს, რომელსაც პირდაპირ ეთერში გთავაზობთ. 3 წელიწადი გავიდა ამ ოდესის ტრაგედიიდან, რამაც შეძრა მთლიანად ჩვენი ქვეყანა. კიდევ ერთხელ უსამძიმებ, რა თქმა უნდა, დაღუპულთა ოჯახებს. თითოეული ჩვენგანისთვის ეს იყო უდიდესი ტრაგედია და რასთავარია, ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისათვის, რომ მომავალში წინასწარ იყოს ყველაფერი გაკეთებული იმისათვის, რომ თავიდან იყოს არიდებული მსგავსი ტიპის ტრაგედიები. ამ მიმართულებით კონკრეტულად პლენარული პროცესების კუთხით სამუშაოები ჩატარდა შვეიცარიულ კომპანიასთან ერთად და არის წინასწარი კვლევის შედეგები. სახელმწიფო გააკეთებს ყველაფერს იმისათვის, რომ მომავალში თავიდან იყოს არიდებული მსგავსი ტიპის საფრთხეები. ეს უდიდესი ტრაგედია ჩვენი ქვეყნისთვის,
თქმა უნდა პირველ რიგში დაღუპულთა ოჯახებისთვის და კიდევ ერთხელ გამოთქვამს სამძივარს მათ მიმართ. ეს ტრაგედია მალევე მოყვა პოლიტიკური სპეკულაციები, ფაქტობრივად მსხვერპლიც არ იყო, ჯერ დათვლილიყო. რას უკავშირებთ ამ ყველაფერს, რომ დეზინფორმაციაც ვრცელდება? სამწუხაროა ჩვენ მაშინ დავთვალეთ, იყო მთელი კასკადი ტყუილების, რაც გავრცელდა, სრული აბსურდი, რაზეც საუბრობდნენ მაშინ ჩვენი პოლიტიკური ოპონენტები. არის უბრალოდ რაღაც საკითხები, რასთან დაკავშირებითაც არ შეიძლება პოლიტიკური სპეკულაციების გამრცობა, თუმცა აქაც კი სხვანაირად წარმართეს ჩვენმა ოპონენტებმა ეს ყველაფერი, რაც ძალიან სამწუხაროა, ძალიან დასანანია. მაშინ თქვენ იცით, რომ მთელი სახელმწიფო აპარატი იყო მობილიზებული იმისათვის, რომ წარმატებით განხორციელებული იყო სამზებრო სამუშაოები, სამაშველო სამსახური იყო თავიდან ბოლომდე ჩართული იყო შინაგან საქმეთა სამინისტრო მთლიანად მობილიზებული, ჩართული იყო სხვადასხვა უწყება და ამაზე იყო, რა თქმა უნდა, კონცენტრირებული მთელი სახელმწიფო, თითოეული სახელმწიფო უწყება. ასეთ დროს პარალელურ რეჟიმში ჩვენ გვესმოდა სხვადასხვა ტიპის სპეკულაციები. კიდევ ერთხელ ვიტყვი, ეს არის უბრალოდ დასანანი და ეს არის ის მაგალითი, რაზეც ვიღაცებმა რაღაცები უნდა ისწავლონ. სააკაშვილის განსაკუთრებით განსაკუთრებით ავატარი დაანონსა, იმედია ჭავჭავების შედარებები, ოდესაზე გააკეთა პარალელები. ისმის კითხვები ხომ არ საჭიროებს დამატებით სამედიცინო შემოწმებას, რასთან გვაქვს საქმე, რაც ნამდვილად არ არის ეს ჯანსაღი მდგომარეობა და კიდევ უფრო მეტად დავლეს ხითი ეს ადამიანი იმას, რომ თავის დროზე 9 წლის განმავლობაში არაჯანსაღ ადამიანს ეპყრა ამ ქვეყნის სადავეები და მე მინდა ყველა შევახსენო, რომ ეს ადამიანი, ასეთი არაჯანსაღი ადამიანი ჩვენ გარედან დაგვისვეს საქართველოს პრეზიდენტად, ხელისუფლების ლიდერად, რაზეც საზოგადოებამ უნდა კიდევ ერთხელ გააკეთოს სასქონების საზოგადოებას ისედაც არ უჭერს სასქონების გაკეთება იმასთან დაკავშირებით თუ როგორ უნდა იმართებოდეს ქვეყანა, საზოგადოება ძალიან კარგად იცის ის, რომ არავითარ შემთხვევაში აგენტურა არ უნდა მართავდეს ჩვენს ქვეყანას და კიდევ ერთხელ გამიმეორებ, რომ 9 წლის მანძილზე ჩვენ გარედან დაგვისვეს პრეზიდენტად ადამიანი, რომელსაც აქვს ასეთი არაჯანსაღი მდგომარეობა და მისი ეს ბოლოდროინდელი განცხადებები ამ ყველაფერს უბრალოდ კიდევ ერთხელ შევახსენებს. ვრცელდება ინფორმაცია, რომ ნაციონალურ მოძრაობაში ღრილობის ჩატარებამდე საინტერესოა თქვენი მოსაზრება ამასთან დაკავშირებით, თუ გავითვალისწინებთ, რომ თავად პარტიაში ებრძვიან ერთმანეთს, ერთის მხრივ თინაბო კუჩავა დანაშაულებს არალეგიტიმურ საბჭოს ღრილობაზე, ასევე მიხეილ სააკაშვილი ამბობს, რომ მის გარშემო უნდა გაერთიანდეს ოპოზიცია. რას ჩვენთვის არის ნაკლებად საინტერესო, ეს არის პარტია, რომელიც ამ დასუსტებულ ოპოზიციაშიც კი მეორე ადგილზე გავიდა. არავითარი შანსი არ აქვს მათ საომავლოდ. არის შიდა დაპირისპირებები, რაც არის საბოლოო ჯამში, რა თქმა უნდა, ოპოზიციის სისუსტის გამოვლინება. უკვე პარტიის შიგნითაც კი აქვს დაპირისპირებები. ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, მიანიშნებს მათ სისუსტეზე და მნიშვნელოვანი ასე გაგრძელდეს პროცესები, ასეთი პოლიტიკური ძალების ადგილი ჩვენს პოლიტიკურ სისტემაში, ჯანსაღ დემოკრატიულ პოლიტიკურ სისტემაში ნამდვილად არ არის. კოლექტიური ნაცმოძრაობა არ უნდა იყოს პოლიტიკური სისტემის ნაწილი, წინააღმდეგ შემთხვევაში პოლიტიკური სისტემა ჯანსაღი ფორმით უბრალოდ ვერ განვითარდება. ვრცელდება ინფორმაცია, რომ ვანო ზარდიაშვილი მოხსნილია თანამდებობიდან. დაგვიდასტურებთ თუ არა ამ ინფორმაციას და თუ ასეა რა არის ამის მიზეზი? მე ვერ გეტყვით ამასთან დაკავშირებით, მიიღება გადაწყვეტილება უშუალოდ ეკონომიკის სამინისტროში. ერთ-ერთი რამ შემიძლია გითხრათ, რომ ვანო ზარდიაშვილის ხელმძღვანელობით ელექტროსისტემაში ძალიან ბევრი რამ გაკეთდა, ჩვენ ამაზე არაერთხელ გვისაუბრია, უამრავი თანხა დაიზოგა მისი ხელმძღვანელობით ელექტროსისტემაში, ძალიან ბევრი პროექტის ოპტიმიზაცია მოხდა, რის საფუძველზეც სახელმწიფო ეკონომიურად ახორციელებდა შესაბამის პროექტებს. შესაბამისად, მე მხოლოდ დადებითი შემიძლია ვთქვა ვანო ზარდიაშვილთან დაკავშირებით, მისი საქმიანობა მთლიან პერიოდის განმავლობაში იყო წარმატებული. დანარჩენი მისი გადასაწყვეტია ეკონომიკის სამინისტროში მიიღება ეს გადაწყვეტილება და რა თქმა უნდა, ამაში მე არ ჩავარები. საკანონმდებლო ცვლილებები მიგება და პრევენციის პროგრამოლოგიები და პრევენცია შეიძლება გამოიწვიოს ამ პროცესებში. ჩვენ ამ კანონპროექტზე, როგორც ჯერ არ გვიმსჯელია, ერთ-ერთი რამ შემიძლია გითხრათ, რომ ნამდვილად არის რეაგირება საჭირო კოორდინირებულ შეტევაზე ჩვენი ეროვნული იდენტობის წინააღმდეგ. მათ შორის თქვენ იცით, რომ ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ იმისათვის, რომ არ დაუშვათ ხელოვნურად სიძულვილის სავსმოხვევა.
ჩვენი საზოგადოებისთვის და ამისათვის იქნა მიღებული შესაბამისი კანონები და თქვენისთვის რომ ესეც კი გააპროტესტეს. ან კანონი, რომელიც ემსახურება სიძულვილის თავიდან არიდებას ჩვენი საზოგადოებისთვის, ესეც კი ღიად გააპროტესტეს, აქაც კი არ მოერიდნენ ღიად იმის თქმას, რომ სიძულვილს ისინი თესავენ. ვინც გააპროტესტა ამ კანონის მიღება, სწორედ ისინი ქვეყნის გარედან და ქვეყნის შიგნიდან ხელოვნურად თესავენ სიძულვილს და აგრესიას ჩვენს საზოგადოებაში. ნუ რაც შეეხება კონკრეტულად წმინდანების შეურაცხყოფას, საზოგადოებრივი მოღვაწეების შეურაცხყოფას, ჩვენი დიდი მეფეების შეურაცხყოფას, ესეც არის ჩვეულებრივი დაკვეთილი, კოორდინირებული ქმედებათა ჯაჭვი. ესენი არ არიან უბრალოდ მაგალითად უნიჭო ადამიანები, ხო? ესენი არიან ადამიანები, რომლებიც ასრულებენ კონკრეტულ დაკვეთას და მათი დაკვეთის არსი არის მარტივი. მათ უნდა სცადონ ჩვენი ეროვნული იდენტობის რაღაცნაირად შესუსტება და ამისათვის აკეთებენ ამ ყველაფერს, რა თქმა უნდა, ჩვენ ყველას უნდა მივიღოთ იმისათვის, რომ დაუპირისპირდეთ ასეთ პროცესებს, თუ იქნება ამისათვის საჭირო კანონის მიღება, რა თქმა უნდა, ამასაც შეგვიძლია ვშალოთ. ასე უნდა გითხოთ ამავე თემაზე ჩაგიკითხებით ამერიკასთან ურთიერთობის გადატვირთვაზე ისაუბრეთ თქვენ და გვაინტერესებს როგორ შეიძლება ამერიკასთან ურთიერთობის გადატვირთვა განსაკუთრებით ახალი ელჩის მოვალეობის შემსრულებლის ფონზე თუ გავითვალისწინებთ იმასაც რომ თავად ამერიკის შეერთებული შტატების საელჩო სიძულვილის ენის წინააღმდეგ კამპანიას არ მიიჩნევს უბრალოდ ხელისუფლების წამოწყებულ კამპანიებს მიიჩნევს არადემოკრატიულ. პირველ რიგში რაც შეეხება საელჩოს განცხადებას, ჩვენთვის აბსოლუტურად გაუგებარია, ღიად შემიძლია ეს ყველაფერი ვთქვა. მით უმეტეს იმ ფონზე, რომ ამერიკის საელჩო წინა ადმინისტრაციის პირობებში იყო ერთ-ერთი მთავარი, ვინც საქართველოში ცდილობდა ხელოვნურად სიძულვილის გაღვივებას, სიცრუის ტირაჟირებას და ეს პროცესები იყო სამწუხაროდ კოორდინირებული. აქედან გამომდინარე კიდევ ერთხელ ვეთქვი, რომ საელჩოს ეს განცხადება არის ჩვენთვის გაუგებარი, თუმცა მათი საქმეა. ჩვენ უნდა გავაკეთოთ ყველაფერი იმისათვის, რომ არ დაუშვათ ქართულ საზოგადოებაში სიძულვილის გავრცელება. რაც შეეხება ქართულ-ამერიკულ ურთიერთობებს, ჩვენ ვართ მოლოდინის რეჟიმში და კვლავაც მინარჩუნებთ ოპტიმიზმს ამ ყველაფერთან დაკავშირებით. ჩვენი სურვილია აღდგეს სტრატეგიული პარტნიორობა და მოთმინებით ავალოდებით ამერიკული მხარის შემოქმედებით პოზიციას. ელექტრონულ პორტალზე გალათაკოჩის კითხვა ცნობილი გახდა, რომ დამატებით არასასწორ პროდუქტები დაემატა, რას ნიშნავს ეს მოხმარებისთვის. რამდენად მნიშვნელოვანია და მოლოდინების რომ გითხრათ, შესაძლოა გაიზარდოს სუპერმარკეტების ეგრე პროდუქტების სია. ეს პორტალი საზოგადოებას აძლევს იმის საშუალებას, რომ მაქსიმალურად დაბალ ფასებში შეიძინოს პროდუქტები, შესაბამისად ეს არის ძალიან საინტერესო ინოვაციური, ასე ვთქვათ, შეთავაზება პროექტი და მნიშვნელოვანია, რომ ფართოვდება შესაბამისი პროდუქტების ჩამონათვალი, რაც საზოგადოებას მიცემს იმის საშუალებას, ჩვენს მოქალაქეებს მიცემს იმის საშუალებას, რომ მათთვის ასურველი კალათი შეიძინონ ყველაზე უფრო იაფად. რა თქმა უნდა, მიმართულებით მომავალში უნდა გაგრძელდეს ძალისხმევა. პროკურატურის ბოლო ინფორმაციას ვთქვათ, წარდგენილი რეგულირების საფუძველზე ბიზნესმენთა სარიულ ხარისხიანი წამებისა და ქონებას გამოძალვის ფაქტზე სასამართლო გიორგი ჟგესიანი და ალექსანდრე მუხაძე დამნაშავეს და საბოლოოდ დადგა გადაწყვეტილება და განაჩენი ამ საქმეზე თქვენი შეფასება რომ გააჩნია. ეს საქმე კიდევ ერთხელ შევახსენებს იმას, თუ როგორი სისხლიანი იყო პირდაპირი გაგებით წინა რეჟიმი, ნაცმოძრაობის რეჟიმი და ხარჯიანის საქმე არის ამის ერთ-ერთი ყველაზე თვალსაჩინო მაგალითი, დაწყებული იქიდან თუ როგორ დაიწყო ეს ყველაფერი, შემდეგ პატიმრობის დროს რა ხდებოდა და შემდეგ ამ ყველაფრის გაგრძელება და ამ ყველაფერში იყვნენ ჩართული მაშინდელი რეჟიმის მაღალჩინოსნები, რაც კიდევ ერთხელ დაადასტურა გამოძიება. კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ ეს საქმე კიდევ ერთხელ შევახსენებს იმას, თუ როგორი სისხლიანი იყო პირდაპირ გაგებით ნაცმოძრაობის რეჟიმი. მადლობა პირდაპირ ეთერში პრემიერ-მინისტრს უსმენდით. სპეციალისტების დასკვნების მიუხედავად ტრაგედია პოლიტიკური სპეკულაციებისთვის იქნა გამოყენებული. გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის პირველი მოადგილე ნინო თანდილაშვილი იხსენებს, რომ ტრაგედიის დღეებში ვრცელდებოდა ბევრი ცრუ და გადაუმოწმებელი ინფორმაცია, თუმცა სახელმწიფო მაქსიმუმი გააკეთა ყველა კითხვას უპასუხა. სპეკულაციების გამოსარიცხად კი საქმეში ქართველ ექსპერტებთან ერთად უცხოელი ექსპერტებიც იყვნენ ჩართულები. სპეციალისტების განმარტებით შოუში სტიქიური მოვლენების წინასწარი განსაზღვრა შეუძლებელი იყო და კურორტზე მასშტაბური კატასტროფა სტიქიური, გეოლოგიური და ჰიდრომეტეოროლოგიური მოვლენების თანხმედრამ გამოიწვია.
ქართული ოცნების უპასუხისმგებლობა მიგიყვანა აი ამ ძიმე ტრაგედიამდე. იყო საუბრები, სპეკულაციები, თითქოს იქ დაგუბება იყო სახელმწიფომ ეს ყველაფერი ვერ შეამჩნია. სახელმწიფომ გააკეთა ყველაფერი, რომ თითოეულ შეკითხვას ქონოდა ამომწურავი პასუხი და აქ ჩვენ უკან არ დაგვიხევია, ჩვენ ამ პროცესებში ქართულ სპეციალისტებთან ერთად ჩავრთეთ უცხოელი ექსპერტები. მე ვიტყოდი ალბათ სოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე მოწინავე შვეიცარიული კომპანია, რომელმაც რეალურად შეაფასა შოუში განვითარებული ტრაგედია და დაიწერა ძალიან კვალიფიციური დასკვნა ამ მოვლენის ირგვლივ, სადაც დადასტურდა, რომ ეს იყო მართლაც უპრეცედენტო მასშტაბის სტიქიური პროცესი, რომელიც ძალიან მოკლე დროში განვითარდა, დეზვაური პროცესი, რომელმაც რეალურად გამოიწვია დიდი მასშტაბის სტიქია და ამ დასკვნაში ასევე ხაზგასმით იყო აღნიშნული, რომ სამწუხაროდ რაიმე, ასე ვთქვათ, კონსტრუქციული გადაწყვეტა ამ სტიქიის პრევენციას ვერ მოახდენდა და ასევე თანამედროვე, ასე ვთქვათ, საყვირების სისტემა ამ სტიქიური პროცესების პრევენციისთვის ვერ იქნებოდა ადეკვატური ზომა. ეროვნული იდენტობისა და ქართული ღირებულებების დაცვის მიზნით საკანონმდებლო ჩარჩოს შექმნის ინიციატივას ქართულ ოცნებასა და ხალხის ძალაში მიესალმებიან. საპარლამენტო უმრავლესობაში ამბობენ, რომ ქართული კულტურის, ეროვნული ღირებულებებისა და ტრადიციების წინააღმდეგ კამპანია მიზანმიმართულად ხორციელდება და ქვეყნის გარედან ფინანსდება. სახელმწიფო გუნდში მიაჩნიათ, რომ საკითხი კანონმდებლობით უნდა მოწესრიგდეს. ეროვნული ღირებულებების დაცვისთვის შესაბამის კანონპროექტებზე კონსულტაციებისთვის მზადყოფნას გამოთქვამენ ხალხის ძალაშიც. საკითხზე საუბრობენ ოპოზიციაში, თუმცა ნაციონალურ მოძრაობაში ცდილობენ კოორდინირებული კამპანია გამოხატვის თავისუფლებად წარმოაჩინა. შეიძლება ეროვნული ღირებულებების და იდენტობის დაცვა, რა თქმა უნდა დავიცვათ არა ისე რომ ვიღაცას პირში რაღაცა ჩავჩაროთ, რომ ხმა არ მოიღოს. ყველას აქვს თავისი აზრის გამოთქმის უფლება. ეს არის დაგეგმილი, კოორდინირებული, ხშირ შემთხვევაში დაფინანსებულიც პოლიტიკა მიმართული იქითკენ, რომ საზოგადოებრივ რღვევა, ატომიზაცია მოახდინოს. საზოგადოებას, რომელსაც არ აქვს არაფერი წმინდა, ესეთი საზოგადოება ყოველთვის არის ადვილად დასამორჩილებელი. ეს არის ბოროტი განზრახვა და ბოროტი არის ამ ასეთი იდეოლოგიის დამნერგავი. ამიტომ რა თქმა უნდა, ამას არ შეიძლება კონდეს გასახანი. ეხლა კანონი ამას როგორ დაარეგულირებს? გეთანხმებით, რომ ზღვარი არის ძალიან გონიურულად და ფაქიზად დასავლელი. შიდა სახელმწიფოებრივი ეროვნული იდენტობის დაცვა უნდა იყოს, რა თქმა უნდა, კანონმდებლობის დონეზე და რა თქმა უნდა, პრაქტიკაში უნდა ხორციელდებოდეს. და თუ კი იქნება ასეთი ტიპის ინიციირება, ბუნებრივია, რომ ჩვენ ამას განვიხილავთ და ნახავთ ასეთი ტიპის პროექტს, რა თქმა უნდა, კონსულტაციებიც გვექნება, როგორც ჯგუფში, ასევე თავად ქართულ ოცნებასთან და ერთი რამ პრინციპულად, რა თქმა უნდა, აქედან შეგვიძლია ვთქვათ, რომ რაც უფრო მეტად დავიცავთ ზოგადად ეროვნულ იდენტობას, მით უფრო მეტად დავიცავთ სუვერენიტეტს და მით უფრო მეტი პარტნიორი გვეყოლება. ყრილობამდე რამდენიმე დღით ადრე ნაციონალურ მოძრაობაში კრიზისი მწვავდება. თინა ბოკუჩავა პარტიის მიერ ჩატარებულ პოლიცსაბჭოს სხდომას არალეგიტიმურს უწოდებს. თავმჯდომარის მოვალეობის შემსრულებელი ამბობს, რომ პეტრე ცისკარიშვილმა სააკაშვილის დავალებით სხდომა კანონდარღვევით ჩაატარა. ბრალდებას უსაფუძვლოს უწოდებენ ექს-პრეზიდენტის პარტიაში, თავად ცისკარიშვილი კი ბოკუჩავას ბრალდებებს თანამდებობის შენარჩუნებისთვის ბრძოლის მცდელობა დაფასებს. პეტრე ცისკარიშვილმა მიიღო დავალება პრეზიდენტის სააკაშვილის მხრიდან, რომ რაც შეიძლება მალე ჩატარებულიყო ყრილობა, როგორც მინიმუმ იმის უზრუნველყოფა უნდა მოეხდინა მთავარ პასუხისმგებელ პირს, რომ წესის და რიგის და კანონის დაცვით მომხდარიყო ეს და არა გაყალბებული ხელმოწერების ხარჯზე. არაფერი ამ სხდომაში არ ლეგიტიმური არ იყო, რო არ ყოფილიყო კვორუმი, სხდომა არც ჩატარდებოდა, რო იყვნენ ანშლაგი ნამდვილად არ იყო, იმიტომ რომ ბევრს არ ქონდა ამის საშუალება, როგორც სამწუხაროდ ინას არ ქონდა საშუალება ყოფილიყო, თუმცა მე ვთვლი, რომ კოპულიდან ჩამოსვლა პრობლემა არ უნდა ყოფილიყო. რაც შეეხება ყრილობის მოწვევას, კიდევ ერთხელ ვამბობ, გენერალურ დივანს არ ჭირდება, რომ რაღაცა манипуляცია გააკეთოს, მას თვითონ აქვს საშუალება პარტიის წესდებიდან გამომდინარე დანიშნოს თავისი ერთი ხელმოწერით. ის ფაქტი, რომ თავად არალეგიტიმურს უწოდებს ბოკუჩავა ამ არჩევნებს, ჩატარებულ პოლიცსაბჭოს სხდომას და ასე შემდგომ, ეს არის ბუნება ნაცმოძრაობის ზოგადად და მათი ლიდერების ბუნება წინააღმდეგობის, დაპირისპირების, მაგრამ აქ მთავარი სხვა რამეა.
აი ამ ხალხზე და ამ ეგრეთ წოდებულ პარტიაზე გვეუბნებოდა და გვეუბნებიან ევროკავშირი და ევროკავშირის ელჩი, რომ არის პროდასავლური ღირებულების საკუთარი თავმჯდომარე ვერ აურჩევიათ ისე რომ ერთმანეთი არ დახოცონ და გვეუბნებიან რომ კოალიციურ მთავრობას შექმნიან. ეს არის კიდევ უფრო ღრმა კრიზისის მაჩვენებელი. კერძოდ ის რომ პარტიაში გადაწყვეტილებებს იღებენ გარედან, ანუ მიხეილ სააკაშვილის ახირებაზე და მითითებაზე არის დამოკიდებული პარტიაში თავმჯდომარის შეცვლა არ შეცვლის საკითხი. ეს ერთი და ყველაფერი ეს კიდევ ერთად აღებული მიუთითებს იმაზე, რომ პარტიას არ გააჩნია ნორმალური რესურსი იმისათვის, რომ პოზიტიური პოლიტიკური დღისწესრიგი გქონდეს და თავისი შიდა პარტიული, ასე ვთქვათ, კომუნიკაცია იყოს გამართული. ეს არის აი ამ მრავალწლიანი საბოტაჟზე აწყობილი და აგებული პოლიტიკის შედეგი, რომელიც დაუბრუნდა პარტიას შიგნით. და ის, რასაც ისინი საქართველოსთვის, ასე ვთქვათ, აკეთებდნენ და იმეტებდნენ ამ საბოტაჟის კუთხით, დღეს ამის მსხვერპლი გახდნენ თვითონ. საქართველოს მთავრობის ინიციატივით შექმნილ საინფორმაციო პორტალზე ეკალათა.gov.gz-ზე მომხმარებლებისთვის ახალი ფუნქციონალი ამოქმედი და 13 საბაზისო სასურსათო პროდუქტებთან ერთად ვებგვერდზე ხელმისაწვდომი გახდა 10 საბაზისო პირველადი მოხმარების არასასურსათო პროდუქტების ფასები, სადაც მომხმარებლებს ყოველდღიური მოხმარების პროდუქციის უფრო ფართო სპექტრზე ფასების შედარებისა და საუკეთესო შეთავაზებების მოძიების შესაძლებლობას აძლევს. არასასურსათო პროდუქტების კატეგორია მოიცავს პირადი ჰიგიენისა და საცხოვრებელი დანიშნულების 10 პროდუქტს, მათ შორის კბილის პასტას, ხელის თხევად და მყარ საბონს, შამპუნს, ჭურჭლის სარეცხს, სითხეს, სუფრის ხელსახოს და სხვა პირველადი მოხმარების პროდუქტებს. კონკურენციისა და მომხმარებლის დაცვის სააგენტოს ინფორმაციით 12 საათის მდგომარეობით 13 საბაზისო სასურსათო პროდუქციის მიხედვით ყველაზე დაბალი ჯამური ღირებულება 37 ლარი და 65 თეთრია. 10 საბაზისო არასასურსათო პროდუქტის მიხედვით კი ყველაზე დაბალი ჯამური ღირებულება 38 ლარი და 16 თეთრი. ვებგვერდზე 13 ლიდერი სუპერმარკეტის ქსელის 477 საუკეთესო შეთავაზებაა წარმოდგენილი. პორტალზე განთავსებული იყო 13 ძირითადი საბაზისო სასურსათო პროდუქტი, რომელიც თითოეული მოქალაქის ყოველდღიურ მოხმარებაში ძალიან მნიშვნელოვან როლს თამაშობს და უკვე რამდენიმე დღეა აღნიშნულ პორტალს დაემატა 10 საბაზისო არასასურსათო პროდუქტი, რომელიც სურსათთან ერთად ძალიან მნიშვნელოვანია ყველა მოქალაქისთვის ყოველდღიური მოხმარების ჭრილში. ეს არის სხვადასხვა ტიპის საყოფაცხოვრებო ქიმიის პროდუქტები ან პირადი და ჰიგიენური მოვლის სხვადასხვა საშუალებები. ამჟამად მთლიანობაში ყოველდღიურად პორტალზე წარმოდგენილია დაახლოებით 400-დან 500-მდე საუკეთესო შემოთავაზება. გარემოსდაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს სისტემაში შექმნილი საჯარო სამართლის იურიდიული პირის გასტრონომიის ეროვნული სააგენტოს თავმჯდომარედ ლევან ქარუმიძე დაინიშნა. ამის შესახებ ინფორმაციას გარემოსდაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტრო ავრცელებს. როგორც განცხადებაში აღნიშნული, ლევან ქარუმიძის პროფესიული გამოცდილება ხელს შეუწყობს სააგენტოს ეფექტიან საქმიანობას, ქართული გასტრონომიის საერთაშორისო ცნობადობის ამაღლებასა და პოპულარიზაციას, გასტრონომიული მემკვიდრეობის განვითარებასა და საერთაშორისო პარტნიორებთან თანამშრომლობის გაძლიერებას. ლევან ქარუმიძეს გააჩნია საჯარო სექტორში მმართველობით პოზიციებზე მუშაობის ხანგრძლივი გამოცდილება. ჯანსაღი ცხოვრების ხელშეწყობის მიზნით გლდანის რაიონის გამგეობა სპორტული სივრცეების მოწყობა რეაბილიტაციას აგრძელებს. ამ დროისათვის მოეწყო 2 ახალი სპორტული მოედანი, ხოლო 9-ს რეაბილიტაცია ჩაუტარდა. მათ შორის ახალი სტადიონი მოეწყო მუხიანის მე-4 მიკრორაიონის ნომერ 29 კორპუსთან, სადაც მანამდე არსებული ამორტიზებული სპორტული მოედნის სრული დემონტაჟი განხორციელდა. დასრულებული სპორტული მოედნის პროექტს გლდანის რაიონის გამგებელი საკრებულოს მაჟორიტარ დეპუტატ ცოტნე ჩიქვინიძესთან ერთად გაიცნო და ადგილობრივ მოსახლეობას შეხვდა.
ელს ორი ახალი სპორტული მოედანი მოეწყო, ხოლო 900-ს ჩაუტარდა სრული კაპიტალური განახლება. ამ ეტაპზე მუხიანის მე-4 ამიკროს 29 კორპუსის მიმდებარე იმყოფებით, სადაც გამგეობის მიერ მოეწყო და რეაბილიტირდა სპორტული მოედანი. სამუშაოების შედეგად მოეწყო განათების სისტემა, დაიგო ახალი ბალახი, ასევე ჩატარდა სხვა ინფრასტრუქტურული სამუშაო. ის გამგეობის ორგანიზებით ტარდება მრავალი ტურნირი და სწორედ ეს ადგილი არის, სადაც ამ ტურნირებისთვის სხვადასხვა სპორტის სახეობაში ბავშვები მოემზადებიან. ეს ყოველი ინფორმაცია 4-ზე დაელოდეთ შიცას დღის თავის სიახლეები ერთად შევაჯამოთ დროებით.